როგორია ახალი მომდევნო კვირის ჰოროსკოპები როგორ გამომდევნო მე არ მაინტერესებს მე გამომტოვებს აბა გაჩერდი ერთი წამი შენ გაინტერესებს არა და ყველაზე მეტად მე მაშასე თქვენს წინაშია თქვენს წინაშია მიხეილ ცაგარელი მოგესალმები ჩემო კარგებო მოგესალმები ბატონიშა Ეხა ჩემო კარგებო, რა ტრადიციები გველოდება? Ჩვენ გვაქვს 5 გეომაგიტური დღე. Დღეს ხვალ 4 შაბათს, შაბათ კვირას. ესე იგი ნიშნავს რას? Თქვენ ხედავთ, იცლება კიდე 3 დღე. Სულ 7 დღეა და რა ვიცი. Ხო, აი, ეხლა ვისახება, ეხლა ჯამთელ ადამიანს ეს არ ეხება, თავისთავად გოდერ ძეს ეხება მოხუცებს, ან მათ ვისაც აქვს სუსტი გულში ძალა. Ანუ ეხება ბატონობიშა. Არა, მე არ ფირო ესენ მოხუცე, ეხლა ამათ მათ ესე დაიბერეს თავი, ეს უკვე მათი პრობლემაა, მაგრამ მე ვთვლი რომ პირიქით. Თქვენ არ გეხება მოხუცებს, აქტიურები, ენერგიულები არიან და ხოჩარები. მაგრამ მოსწონთ ამ ამპლუაში ყოფნა. Ara, gatsu, ara, როგორ ხელი. Ერეკი დაამძელეთ ახალგაზრდული ჟინი, გაიგზელეთ თქვენს თავში რას გულისხმობა. Აბა როგორ, გაცო? Მე იმდენი სტატუსით მოხუცი ვიცია, ასაკით მოხუცი, რომელიც ბევრ ახალგაზრდა ჯობია ნამდვილად. აი, ეს უნდა იყოს სწორად. კინოსაც იღებენ და ახალგაზრდა ენისაც რო თამაშობენ. თუნდაც. კი ბატონო, ეხა ჩემო კარგებო, კიდე რა გველოდება ჩვენ? ხვალ, ეს არის სავსე მთვარეობის დღე. Anu, თევზების და ქალწულის ზოდიაქალურ ღერზე ხდება მზის და მთვარის დაპირისპირება. Ეს არის სავსე მთვარე, როდესაც მათი ბრძოლა ერთმანეთთან მზის და მთვარის აგზავნის დედამიწაზე ძალიან ძლიერ, ოღონდ თუნდაც ნეგატიურ ენერგიას. Ამიტომ ნიშნავს რას? Დღეს მჭირდება უკვე ცოტა მეტი კონტროლი საკუთარ ემოციისადმი და ხვალ მითუმეტეს მეტი სიფრთხილე არ საჭირო გაუფრთხილდით ჯანმრთელობას. Пироше გაუფრთხილდით ასევე ურთიერთობებს, იმიტომ რომ დაძაბულობა მატულობს, ანუ კომპლექტურობა მაღალია და სტუნებების ალბათობაც ჯირითი საჭესთან ახალგაზრდა თაობისა მოიმატებს, იმიტომ რომ არ ეციან საწაეგო ენერგია. ან გადაყავ ჩხუბში, ან გადადის ჯირითში. ხო, რაც მეორე ტრავმალური ტენდენციები თავდება. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ შევძლოთ ენერგიის სათანადოდ ხარჯვა. საქმეში იცეკვეთ ბატონო თუ გეცეკვებად. იმღერეთ ბატონო, იმღერეთ ბატონო, გამომშვით რაღაც სასიკეთო ტენდენციები. ხო, რასაკვირველია, ეგეც არის სპარიანტი. ხო, არა, ოღონდ ალკოჰოლი არ გვინდა, თორე მერე გამძაფრებს. ხალხი ბატონო კოკა-კოლა აგერ. ერთი კითხვა შემოვიდა მაყურებლისგან და ძალიან მთხოვეს რომ თქვენთან გამეჟღერებინა. ესე იგი, სავსე მთვარეობის დროს უნდა დავყაროთ ხურდები. არა, ახალ მთვარეობის. ახალ მთვარეობის დროს, ხო? ხო, ანუ ეს დასუსტება ქაღალდის ფული უყვარს. ქაღალდის ფული უყვარს? ხურდა არა. ახსენით ბატონო მიშა, იმიტომ რომ ასეთი რამგან მოგცათ მაცივრის ქვეშ რომ შევყარე ეს ხურდებიო ძალიან კარგი წელი მქონდა ფინანსურად და ამიტომ უნდა ასეთი რჩევები მაყურებლოს. კი ბატონო, კი ბატონო, მიგცე. და ფული თუ გაქვს, ქაღალდის ფული თუ გაქვს, ესე იგი კარგად ხარ. არა, არა, დავაზუსტოთ. ქაღალდის ფულსა და ლითონის ფულს შორის განსხვავებებია. თვარი მართავს ლითონის ფულს და არა ქაღალდის ფულს. ამიტომ საუბარია ამ ფინანსთან. მოიცა, მოიცა ერთი წამით ეს ხურდის საკითხი, ხო? ახლა თვარი მოვა ორ კვირაში, აი მე ჩვენ უკვე დაწურლებით ვიტყვით ამას რა არის გასა კეთებული როგორ უნდა ვაჩვენოთ თვარეს ეს ყველაფერი. ხო, იტყვი ეს არის მამოპაპურები, ეს ჩემი მეგონილი არ არის, ჩემო კარგებო, იცოდნენ ჩვენმა წინაპრებმა. ახალ თვარეობაზე ჩვენებამ დავშეთ ლითონის ფულისა, ხო? ანუ შემოა გარო ძალიან ბევრი მეუბნება ამას ხო შორის. აი ხშირად ამის შემდეგაც უკეთესად. აა ერთი ადამიანი რომელმაც გვითხრა რომ მაცივრის ქვეშ შევიდა ეს ფულიო და მთელი წელი ყო ფინანსურად ძალიან იყო საახალწლო რიტუალი. როცა ხო ჩვენ თხოვე და ეს ნუ იქ მაგასთან დაგეკეთებს ანეკდოტები ხო? ახლა ორ კვირაში, ორ კვირაში არა გაცო გაიტანე ოთარ აივანზე ან ისეთ ადგილზე დადე დავშეთ ფანჯრის საფაზე რომ უბრალოდ სხივი მოხდეს გასაგებია თქვა ხო ეხლა მოდი აუშვოთ სხვა დეტალები მნიშვნელოვანი მომენტები ჩვენ გვაქვს ესე იგი ხვალინდელი დღე ცოტა ფრთხილა დღესაც ვაკონტროლოთ საკუთარ ემოციებს თორემ მაინც სავსე მთვარეა სავსე მთვარე სუნებაა ხო შეიძლება ამას აყვეს ადამიანი და მეორე პრობლემები შექმნას კონფლიქტები არ ვიკონფლიქტოთ არავითარი კამათი არ გვინდა კარაფერი გრანდიოზული მნიშვნელოვანი რაღაცა თუ გინდა დააკეთოთ მოდი ზეგიდან ხვალ არა ხო ხვალ თუ ვინა დღეს მე ხვალ არა აი ამას ვიახს ეთყურებება ხა რა შეიძლება ზეგინდელ დღეს ზეგ და ამ მნიშვნელოვანი დღეა შემოკარგებო მოდი ეს თქვა ესე დღეები ყოველთვის საყოველთაო ყურადღებას ითხოვს იმიტომ რომ პლანეტა სატურნი ეს არის ერთ-ერთი დიდი კოსმოსური მასშტაბები
Da, ne la mozdravie, ești scuat șoris, da, e hval. Ze, ufrsoi, otxabat, zigi, gada, dis, orna, heuarit, lit, teuze, bizodiakuș. Kilo, sau ce mu cargo, goder, zigi, to, eps, merțul, bizodiak, o să da se cobol, orce, zad, na heuari, garbo, ucilat. A cauți dat chvens, mersculi să psiachle, bisermul tău va să reformatorul solis cu atât băzda și engom da, da am tare, am sluas, este ganta uisupte, bici mersculi bem, garcul. Da ușurat. Bici martul chem bisergan care. Am simțit. Da sângele tu îi gada dis tevze. Da ușurat. Echla mers mîndam, sorat gaibom, tevze ma da ara, da panic de ro, ca chvens a gada modis dat și guatu ara. Ise des dat ce grule bucă. Ara ara. Ax cu detalii bie, ca gaui gut sorat. Ras neștiu să atornis gada slo tevze, tevze biare. Religia. Tevze biare zmena. Tevze biare ezoterica, ho? Se gras nișnaus. Pirul ori ce ghid adamian izgan. Paseul obi zrțmen iz paseul obi zora ce amucal bebas. Eserti. Auzi batuna mohta șehameba. Realism mi s-a dat fantazia biserit faneta. Arun e vas gata mete boli fantazia tore mașin zgis. Este am jeli poeta atan, ho? Da suliere ba da am avdrovat reformatorul suli scoate batuna e gustane brăța dorane vși, ho? Amit of esaris detale bida da, aici de metodi, auzi, bate, când mă gândesc, odevol, mă smim, arte, vin, smidi, supli, sați, n-am de gut, da, ava, urna, ha, ce perioadă e acum? Ai, zamniști, în cel de-a, da, vin, ava, lotobis de narcomani zgrit. Da, aici sunt elemente pe gauzile, arte, bate, da, da, mă, sunt saturne. Ai, da, zamniști, în cel de-a, nebic, neba, am cu tchita cel, ba, gamul, ne, nahali, sulieri, ostate, bi, bastaule, bi, da, și ahali, sulieri, motore, bațchi. Odescu, Saturn și Esplis Dan din Slebe Bicneba. Am spus. Cuvira, s-a făcut tot acurat, trebuie să fie zera pireptat. SRT, ho, într-o acție, leba problema șeikna, s-a gândit banca, e ticat, gândit au spehit, iar mă gândeam, ai crahat, are să se tendenția, tot acurat, trebuie să fie zera pireptat, dar nasua madame a revizgat, e tot acurat, șurs. Conflict is about to book, cuvira, nasua madame a revizgat, e nahireba, ho, ce vreau. Ai se drea, cuvira. Tot acurat, trebuie să amhri. Echla modi, tau și otro, negarcul, ți-a dat amicia, uahul de ma negativ, uahul. Dar am văzut că mi-a spus că mi-a dat negativul Viltan. Nu, nu, la toți cei care se micneva, garpul este calcul și din nebebis bumatevit. Martale, și am drept cu ira, am hrăit fortul icneva, magram, e hlas, nu, gavit poliția trată în sebe. Da, uite, tot agir, va te nu verzit. Verzebo, nino, maximum, da, gavit hlidit sau utartaus. Tu ai nehlagat, tu ai lazertul, periodic, lis ganma lobași. Și roda se sa izda, va debis țina zona. A nu s-a navert și șeu am ze, gada distevzeps, gada distevzeps. Andros, cu ani imunitate, cu alzeme tot atseba. Am dat la infecție ure, da, odebe, bis, advili ca hiziane, bis, agresiule, gamule, advila, da, li tendenția, matulos. Șet stombe, bi. Parlim trebuie, ce ore, bi, întrege, bi, tu vin mes ravața, conda, da, ușat, sat, cum e, ai, la get, cu istorie, da, tanțu, da, get, cu it. Vale, bi, tu are, ravați, valde, boli, bi, șeu, sube, bi, ai, la șeu, să ne benam, șeu, să ne benam, odite, să tu, ca. Harry Maux. Rari s-a ceva. Rari s-a ceva. Când pari. Švidat. Narat ca ulan periodi. Saho. Pari. Ote s-a reluat și sistemul. Provincia na gamo e ucanut. Da sim švida ze gadaslo. Anu, hot gore, sak me bi ce moi parglet. Azveli sak me bi daastrulet. A tu ta meta daasvene tavi. Ma cioris gam buazinet. Ca să gebe ro energiul lișan hal magram. Echela este energia țarcopnit satana. Cât ure bi dau hot. Ca să gebe ro li avito. Arginda, taravitari, zedemeti echela contactevi. Ეს არის პერიოდი, როდესაც შვიდა წყნარად ყოველდღიური საქმე უნდა შემოიფარგლო, ან თუ გაქვს საშუალება და ის ვენეს მეტად. რამდენი ხანია ეს? ეს ორი კვირა. ორი კვირა. ორი კვირა გაქვს და ესეთი რთული. ხო და აგე ჩვენთანი კონტაქტი ხარ. ისაც ჩვენთან არ კონტაქტი. ხო, და ჯანმრთელობას ყურადღება. ვარ უთხრა ხარა. ეხა რა შეიძლება ყუროს? ყურო არ უჩივის ენერგოტოლსი მატულობს, ამიტომ უფრო აქტიური, ენერგიული, ინიციატივიანია, კონტაქტურია, შრომისუნარიანია, ეს ყველაფერი კარგია, ხოცკობს იდეებს, რეალიზაციას, გარკვეულწილად პარტნიორულ თანამშრომლობას. და არის კარგი პერიოდი იმისთვის, რომ internet-ul condensa activuri, urtetul bacana și el bagaistul sa haleda mi-a mirus, a interesul informația, mi-a gorul contacte, mi-a mirus, este ba magran, scalco și adine pe vicem axele, tau idan, dar sunt colea cu rusa sa, că scalco și adine barare, pinasuri. Ara uitare zermete pinasuri hardi, rato, imit om rom, tu nu are si te hai cu erizgan, mă ubeși, rașel, mă ubeși, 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 mă ub
Dar e chiar, nu s-a jucat echipa, nu s-a jucat echipa, mi s-a spus că tu e chiar, da, ești dragat, tu unde ați rămas, zedmeti harji, mereu cu potestan, hai, mă zic, ați spus, mi s-a spus, zedmeti economiul harji, zedmeti sacrile, seha, da, capital, da, bonde, da, investiții, stavi, da, nebun. Eu tot dacă ce le-am dat, uprom, nici nu am să agătrem, zic, inastar, ganu, s-a durat echipa, e zuce, și el, da, ce le-am dat. Ai romeglat, s-o ceah, ce vrei, vedi, zuce, cu scoi, ce am uște variant. Scăi ce deba taha, tu când ești tu harge, te scuiri zbolul, troce, în momentul meu, are ce neba taroperi. Ai mai smeg să-ți vorbim. Raci e deba upe, stupe, cerchi de vinarciune, smude, scot, comunicabil, rumos, gone, ba mahvilu, ba sakti, uria, și ahoi drebi, mola, para, ke bebi, zogerti, idei, realizația, hola, perim, și ajungi la gamul. Deci, magram, paci puțu, supe. Ești care ba, sustrafia, ati sa cum se tăga că te ba unda, dacă da nerti ușli smeore, smeore, apcole, smesam, da bom, deși el vrea să-ți vorbim, o să vedem, nu-ți caro. Și vei gira gazul mertul gajeri, ai principii, ține plan de tramuciet, da, mașin care e knebă, pentru mașin care e squelm, când e bacel, bacel, tu da, quelm, când e mertul, arat astios, tkveni, are amarto ganz popular, are mertul, tkveni, e scot after, pe tisa zgodă, și am tot, sakmeni, cu trei perioade, care e un tanț, tot da, sfânet, sau cu tare tavi, te zed mersul strapovest, tavi de unde, mașin cu era knebă, prostavi ure. Gerchevești, scarge perioade, intuiția mi-a zapria. Am tot iis helsut, cop story, n-am bici obisca dat cu sasele, e dar tot nu simt atul. Am tot ușor, mi-a sunat rea, nebiscopia, ne-am tot sac mi-a scut hita scarge perioade, am zauro, mi-a smog zauro, mi-a scurit, uțholept în acturi, contacte, uțholept și stajireba, uțholept și stavă, uțholept în rtubului partenerului, dar am și obo, uțholept și atui seba. Gada să are perioade, am cut hit magran, cu acerti problema ra. Saguta razreps, esi adulat nu am dopt schops. Vitumete sunt stopa de mers. Momenta urat gama e ca ne vedem sensații n-am dopt. A vedem că tot abtrilat, e cod da, stored, vei sa dotrum sa idul lui Davidut. Mașin cu irai knebam șonieri. Ai lovst hovoro maxima ura sipt helega molnu. Sratu, are marto vitoro în regotonu si etsema da ciamtelu baram gradia. Plus nu da gau să neba lome, bo ce mă cargă boșam, toare, mă sună boli zala sad gadi se hlă, lome zodiacușie, lome susti zona rare, gul se zaruane sistema, a avem cel schidat că avem eu repsam, rițham de octombrie sa, gul se zaruane sistema, sartă susti, da cardiolog e psec nebat, uam ravi sam șau, dar na huleri gebi, da uite că tak, ne da, mi tu metă si gekne o beuri lome. Rata, mi tu patara problema, lom se groemia gultan. Dacă ne gândim la recau, te hap trilat, ratot, că ne mutcuie bistelul bagali. Te mutcuie bașii la gahtes pina surit armote blubis mizazi. A momentul au rad lom, smia ca zgultan, nervul obis formit ho, a vedem se tap trilat, am gura 6 ani, 2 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 informații, tendenția bagali, a vela perica da, mutcuie, da, ce tap eta da, sfânt, sau dar te-am întrebat, nu tot unul, tu ani, țir, de ba, ce am te-l bosunat, tu tam eta urad, ba, ce ești gulsi zarul sistemus. Kaltuli, kaltul zraușav, skodarzi, keks, dobșen maga sahši rodan aktivuri, kaos me ore na hevari, energiul, inițiativi, ani, șomi, sunari, ani, siauna, vid, se tkva taketem, skoelem, sakmes, gin sahši, gin sam sahurši, rasma se valeba, partnerul i tanam še obistu, smaču, zertet sa ukrecu periodia, magram, ak, i sebe, skalp, šedi neba, ra, ai zedmeti energii izgan, gamodin, are hteba zedmetat histi, zedmetat pirda piri, da zedmetat emoțiuri. Rasmus s-a tot arăxat, dus magram, ehla, controle emoția, zic, mi-aș fi să uite bele. Pentru că ai zis, mi-aș fi pierdut pe robi, da, zic, iar sarcastul e gamut, că e cel bați ca inus partners. Ar da partnerul lui Urtiat, mă mi-aș fi să hlarim, ca o arisat în dare, ar mă trebuie să ramas ga obțel de zalen. S-a stolit, s-a tot ce mi-a dat. Hvaru, ur, gaure bulia, că e perioada s-a stolit, rato, erti sunt cargia. Și-au le idee, bis realizația, to partnerul lui Tanam Sumba, Cargia, sau ce și el bă șeie cu arus vilața, corțină bistuis Cargia, romantul lui contacte bistuis, ai să faci ce-i smașe eu le-am, ca tot, ac, da, în Cargia urtiat, bă, da, în Cargia urtiat, bă, da, în Cargia urtiat, ca gheba sa, cum urma galia, magram, rea problema, auțile bă, control, da, uite, sus, igive tundați partner, te-am acolo, vei stui sa, cum e ani partnerul lui Tanam Sumba, an, Moulene, strumis, treba mi se rulio. Drag, mișfe buliek. Endoba, coela, scargan, scobazia, oh, i sama zgake, te psi, znam pierde, ki gake, te psi, arts gake, te psi. A veš, jes tu kontroli, bua dunet, ar gake, te psi. Tama zbog, ba bere problemi. A vedem, ma kontroli situacija, da Moulene, Moulene bi sa store, bo armi ušvat, tore mere inanept. Aj zarem, ta orat, kvenc, kvalku šedineba. Ehar, a čeheba Morielis, Morielis armiani, aktivuri, energiuli, inciativiani, zanisati, arai, mimzidveli, arai, tkoi anam periodi, peuri ram gamuzdi. Sarmata bis faktori, sahšicak, samsahuršicak, begobrovšicak, hoelganda, tan, ak surulio čerto sragat sociaur kavširevši, ak surulio čerto sakvelmokvedo akcijevši. Sočio je sakvelmokvedo akcijevši, elba i postavis beore na hevarecki.
რაღაც საერთო ინტერესები პოვს იმ ადამიანებთან, აქ აეზარდოს თავისი ავტორიტეტი, ეს ყველაფერი ძალიან კარგია, მშვენიერია, მაგრამ მაინც იყოს ცოტა ყურადღებით. Rato, იმიტომ რომ ზედმეტი ემოცია თუ გამოავლინდა და კონტროლი არ დაუწესა, ზოგიერთ შემთხვევაში ამ შეიძლება კონფლიქტები გამოიწვიოს. Ამიტომ კონტროლი ემოციაზე მთავარი პირველი ფაქტორი და მეორე კონტროლი ფინანსებზე. Ზედმეტ ხარს ჯერ ეძოს. Amitus au cât o perioadă era. Tu mă rog să-mi șeha de harjo, să zic, le-am gram zedmeti ara, zedmeti investiție, pe care am cunoscut-o pe hlarbu, i-am cunoscut. Ara este amitus cargi perioadă. Și eu dăste v-a aromat uligan cu bapte. Ama te hla, unde ați simșude, cargi a de mene virgule, ai staș panduri. Simșude, sunt eu cu el, Marco. Ara. Trare perioadă, eu să-ți cunosc că dat energie, activuroba, mogzauroba, modrauba, tebis dalaș, crada, se șemgo, hartem, gan cu baze. Ara simșude, uite. Ехла енерготонусе დაბალი ამიტომ თქვენ გინდათ ოჯახი ახლობლები ნაცსაები რაღაცა ესეთი ურთიერთობები სასიაოვნო ადამიანებთან იუმორი რაღაცა კულტურულ გასართობი რაღაცა ესეთი სასიაოვნო მომენტები ეს ყველაფერი მესმის კარგია ყველაფერი ოთარ მაგრამ რადგან წყალქვეშა დინეფები მოდის ურადღება მიექცია იმ დეტალებს რომ შეიძლება ეს მაგრამი გადააქციოს ცოტა სხვა პრობლემათ ანუ რა არის სანტექნიკა, ელექტროტექნიკა, რომელიც შეიძლება უწევ გამოვიდეს ასე თქვა თავის სტაბილური მდგომარეობით და რაღაც ავარი იყოს ამ კუთხით და ანუ მოგეხდეს ძირითადად ურადღების კონცენტრაციის, ფულის, ენერგიის გადატანა ამ საკითხებზე. ასე მორიალი ცხოვრობს იმ სახლში და რაღაცები გამართლდება. შენ არა, ეგ უკვე რაღაცა აჰა, მოკლედ როგორ აზროვნებს. აჰა, კი, რაღაცები გამართლდება მის ხარჯზე. მიშვიდეთ იქნებაოდა. არა, გოდერზე მიხვდა, კარგად, რა უნდა დავიდა თქვა, რომ იმან მიხედავს ამ საკითხებს. რაღა მე გავაგზავნებ კულტურულ გასართობს ეს ხარჯი. გავიგეთ, ოთარ, გავიგეთ. Ჩვენი გზავნილი, კი ბატონო, მაგრამ მაინც მზადდებავ. ამისთვის დრამა შეიძლება ცოტა არ არის. გადავკეტავ წყალს დღეს. ოღონდ ეს აუზრა. ელექტროენერგია ჩააქრე. ეხლა იცი რა, ეგეთ რაღაცებს ნულაპარაკობ. შემოკარგო, ამიტომ რომ ეხლა გვისმენს 1000-ნაირი ადამიანი, ყველა როგორც ვერტნერად აზროვნებს. შეიძლება ზოგიერთ შულდა. ხომ არა, ეხლა მეორე შულდასთან შეიძლება მართლა შეეშინდეს და გადაკეტოს და მეზობლებს დაუკეტოს თელი წყალი და აყდეს ამბოე, მე რთქვა საგარეო ისე გამოაცხადა. ეს მე ამიტომ ცოტა მთხილად იყავით, მე ესეთი რაღაცა მე წინაში დავდექი არაერთხელ და მე მე დავაბრალდა გვირაკავნე რომ ეს რატო თქვით ა ესე გვიქნა მეზობელმა არ გადავკეთე ეს მე ამიტომ ცოტა ფრთხილად ეგეთ რაღაცა ეხა რა შეიძლება თხის კაცს მაგრამ ჩემს სახლში მიგულისო ხო კი ბატონო თქვენ თარაც გინდათ გადაკეთეთ ხო ეხა რა შეიძლება თხის კაცს თხის კაცს ძალიან აქტიური ენერგიული ინიციატივიანი ანების კომპიანია ბევრი რამ გამოდის პრაქტიკული რეალიზაციებისა მრავალფეროვანი კონტაქტები შეხვედრები ახალი ინფორმაცია ახალი საქმის დაწყება სასიკეთო პერიოდი ამ ჩვენ პარტნიორული თანამშრომლობის კუთხით, მაგრამ იმდენად კარგად გამოსდის ყველაფერი, რომ აქ შეიძლება გაიქცეს ხასიათში ისეთი თვისებები, როგორიც არის გადამატებული სიჯიუტე, სიხისტე და განსაკუთრებული მომატებული ლტოლვა ძალაუფლებისადმი, რაც შეიძლება დიქტატურაში გადავიდეს. ამიტომ იყავით ურადღებით, ამას შეიძლება უცებ დაძაბოს ძალიან კარგი პერიოდი თქვენთვის და შექმნას რთულები, მითუმეტეს სავსე თუ არ გვაქვს. ხო, მოდი ზედმეტად დიდი ენერგია, რომელიც ხშირად აი ძალაუფლებისადმი ლტოლვას აძლიერებს მათ შორის ხის ქეში. დიქტატურა არ გვინდა. აი ამ წყალქვეშა დინებებს მიაქციოთ ყურადღება. სხვა მხრივ, უდავოდ კარგი კვირა ყოველხრი. ეხა მერწყულებს რაც შეეხება, ჩემო კარგებო. მოდი ეს ვთქვათ, ერთადერთი რასაც უნდა მიაქციოთ ყურადღება, ეს არის შესუსტებული ენერგოტონუსი. ანუ ცოტა მეტად უნდა დაისვენოთ, მითუმეტეს თქვენი ტვინი ხო სუმუშაობს დღე და ღამე. არასდროს არ ასვენებთ, ხო? ანუ ცოტა მეტი გაქვთ შესაძლებლობა პატარაზე წაუძინეთ, რომ დაასვენოთ ტვინი. ანუ ენერგოტონუსი რადგან დაბალია, ცოტა ადვილად იღლებით. ანუ მეტი დრო დაუთმეთ იმას, რომ ჯამთეობა იყოს გრამი და დაასვენოთ. მასაჟები გავიკეთოთ. აი, გადასა არომათერაპია მშვენიერი იქნება ეს თქვენთვის, მაგრამ საქმეანე კუთხით ამ დროს გაქვთ კარგი შანსები. უფრო მეტი, შეიძლება გაიცნოთ ძალიან საინტერესო ადამიანები, რომლებიც მოიტანენ ახალ საინტერესო იდეებს, ახალ პროექტებს, შეიძლება შექმნან ერთობლივი პარტნიორული თანამშრომლობა თქვენთან და უფრო მეტი, შეიძლება უცებ წინა საქმიანობიდან მოვიდეს საინტერესო მატერიალური დივიდენდი. აი, წინა პერიოდში არ გადაგიხადეს, ახლა გადაგიხდიან. ან შეიძლება ვალი დაგიბრუნო. ანუ არის შესაძლებლობა. არსებობს ვინ ძველვალებს იყიდს. არის, კი, არის. მინდა გითხრა, ხდება ესეც საოცრებები. კი. ხო, ზოგჯერ თვითო ვერცნია რატო არა კოსმოსი აიძულებს. ეს მომენტიც არის, მოდი ესე ვთქვა, ხო? ამიტომ ჩემო კარგებო, შეიძლება ფინანსურად რაღაც კარგი ამბები მოხდეს თქვენ ცხოვრებაში, რაც შეუსკოს მე თქვენი ახალი იდეების და თქო პროექტირებას და მის განხორციელებას. ამიტომ შანსები წარმოტებისა ჩვენ გვაქვს. ოღონდ თავარია შეუხამოთ დასვენება,
საქმეს. მაშინ ეკრემა ყოველფერი კარგა და თევზებო. ჩემო კარგებო, ყველას კარგი პერიოდი გაქვთ ეხლა. 20 რიცხვამდე არა გაქვთ უფლება გაჩერებისა. მიდექით, მოდექით, ხალხი შეაწუხეთ, შარმი გაქვთ, არნახული ენერგია, ზემძაფრე, ინტუიცია ძალიან მაღალი, შემოქმედებითი ნიჭი. ამიტომ გინდა ქორწინებისთვის, გინდა სიყვარულისთვის, გინდა საქმისთვის, გინდა მოგზაურობისთვის, გინდა როგორც ხელმძღვანელ ლიდერი საუკეთესოთვის მოს გამოავლენ და იქნებით ძალიან წარმატებული. 20 რიცხვამდე თქვენ გაჩერების უფლება არა გაქვთ. ყველა სფეროში გაქვთ ყველაზე მაღალი შანსი წარმატებისა. დიდი მადლობა ბატონ მიშას.